მოგესალმებით მეგობრებო, თქვენ იყუბებით არხზე ფსიქოპატა გეიმერი და დღეს ჩვენ წარმოგიდგენთ ბედვარს, ესე იგი ჩემი სკინი აინახეთ. ეს უკვე აღარნაირად აღარ მჭირდება. დღეს ვთამაშობთ Wine World-ზე ბედვარს, აი ჩემი სკინი მეგობრებო და დავიწყოთ რა თამაში. და ესე იგი ჯერჯერობით ვიყიდოთ ხმალი და რა თქმა უნდა ბლოკები საჭიროა ბედვარში ძალიან თანაც. და აი ცადეთ ამდენე ის დავიტოვოთ, რა თქმა საჭმელი ვიყიდოთ. ორი, ორი, სამი, ოთხი. ეგაა მეგობრებო, წავიდეთ. მაქსიმუმ გვჭირდება ოთხი გოლი რათა ვიყიდოთ მშვილდი. იმედი იმედი გამიმარჯვეს რა. მეგობრებო, ის ვიღაცა არანაირი კარგი აღჭურვილობით არ არის, მაგრამ ჩაგვაგდო, არა უშავს ეს, არაფერი არ არის. ვიცი რომ ჩაგვაგდებდა, მაგრამ არა უშავს, იქ ჩემიანები აღარ არიან, არა არიან, შეიძლება არიან, მაგრამ არც ისე ბევრი. ჯორჯ გავიხადოთ და ოკი, გადავუხდათ. წავიდეთ. ავიღეთ ერთი რკინა თუ აირონი. ისე ვუწოდეთ, მე მაინც რკინას ვეძახი, იმედია არ არის ძვირი ის. ჰოპა, შევედით, ვიყიდოთ. რა თქმა უნდა, ჯერჯერობით ბრონი საჭიროა. ექვსი, ზუსტად ექვსი გვინდა. ორი, სამი, ოთხი. რა გითხარით, ზუსტად გავთვალე მეგობრებო. და მაიკა, ესე თუ პერანგი, უფრო სწორად მეგობრებო. მას პერანგი ქვია ნამდვილად. და შევიდეთ აქ გადავიყიდოთ ხმალი ალმასის, რომელიც არც ისე ძვირი ღირს. შევიდეთ, ჯერჯერობით საჭმელი ვიყიდოთ რამოდენიმე 10 გაყოფა. შევიდეთ აქ ვიყიდოთ საკმარისი ბლოკები და გადავიდეთ. ოთხი, ესე იგი მეგობრებო, კიდე წერაქვიც ვიყიდოთ. არც ისე საუკეთესო, მაგრამ მაინც წერაქვი. წავიდეთ და დავიწყოთ გატეხვა ლოგინების. ჩვენი ლოგინი საერთოდ არა დაცული, ამიტომ მე დავიცავ, ჩემიანები არ იკადრებენ დაცვას, ერთი სიტყვით. ეს რა თქმა უნდა ხუმრობით არ იკადრებენ. მე არ ვიკადრებ ლოგინის დაცვას. ოპა, ესე. ბოდიში რაღაც ჭედავს, მე ვფიქრობ 20 FPS-ი, არც ისე ცუდი კი არა, ცუდია. მაგრამ ჩვენ მაინც შევეცდებით რომ ვითამაშოთ ნორმალურად, ესე, ეხლა აიწია FPS-ი, მაგრამ მაინც ჩამოვარდა. ხან იწევა, ხან იდროფება ერთი სიტყვით, იდროფება. ეჭირდება კიდევ ბლოკები, საჭმელი ყილამდე მეყოფა თანაც. ოპა, ოპა. ოპა, ეს. წავიდეთ მეგობრებო. ჩემიანებს უკვე ოქროები ქონიათ, ლურჯი გუნდის მოთამაშე მოდის ჩვენ ბაზასთან. ოპა, დავზადნოთ. მოდი, გიჟო, მოდი, მოდი, რას მიზო, მოდი, აბა, მოდი, აბა. ის მაშინ ძმაო მიდი, და მოვატყუებ. აი წითელიც კი მოდის. უკვე ჩვენ ბაზასთან სერიოზული ბრძოლა მიმდინარეობს, წავიდეთ. იმედი არ ჩაგვაგდებენ, თუ არ ჩაგვაგდებს კარგი იქნება. ესე იგი ჩემიანს ჩააგდებს, ჩააგდო ნამდვილად. ესე იგი ეს ჩემიანი მივა, მე კიდე მანამდე საიდან რაღაც მივეპარები. ოკა, კაია, კაი ხარ, მეგობარო, კაი ხარ. არა, მოკალი, იეს! იეს! აი მაინც მოვახრე, ეხლა შური ვიძიე მასზე. ესე იგი ვაგროვებ ქოინებს, როგორც ხედავთ, აი ჩემ გვერდზე. ჩემი ძმაკაცია. აი გვერდზე რო დაფრინა, მე რომ მომყვება. ჩემი ძმაკაცია. ოპა, ოპა, წავიდეთ, ესე იგი რკინები და ბრონზა ვიშოვოთ. ქონდა ორი არხი, იკა 232 პრო და ერთი კაგამერი, რომელიც გავაუქმე, 23 რკინა მშვენიერია, აბსოლუტურად კარგია. ეხლა აი ერთ იმას გავყიდი. ერთ იმას რა. ერთ რკინას გავყიდი. თუ ერთი არა, 14 რკინას გავყიდი, უფრო სწორად, ბოდიში მაპატიეთ მე. გავყიდი 14 რკინას, ვიყიდი ერთ გოლდს, ამ ერთი გოლდით, ამ შვიდი იმით. აუ, შვიდი იმით კი არა, იმით. აი ამ ერთი გოლდით ვიყიდი ამას და შვიდი აირონით ვიყიდი, რკინით უფრო სწორად, ბოდიშით მაპატიეთ მე. შვიდი რკინით ვიყიდეთ ესენი. წვით მეგობრებო. აბა, ესე მეგობრებო, ჩავიცვათ შენი ბრონი სრულიად. აღვიჭურვოთ, ესე ქვია, არ იცი. ესაქა, ეს ჩამოვიტანოთ. ამით ვიყიდოთ საკმარისი საჭმელი 32 ცალი ზუსტად მოგვივა და საკმარისი ბლოკები. აბა, და უწერექ დამავიწყდა. არა უშავს, ესე იგი მომავალ ეპიზოდში შეიძლება, არ ვიცი, თუ მოვახლეხე შეიძლება ტექსტურ პაკი ჩავაგდო. ფაითფული. არ ვიცი, შიდი არ ვიცი მეგობრებო, ვერ ვითამაშებ, იმიტომ რომ ძალიან დაბალი კომპიუტერი მაქვს. დაბალი კომპიუტერში რას რა ვიგულისხმე? დაბალი პროცესორი აქვს და აბა, რა ვქენი? ესე და მოიცე, აბა, აი საუკეთესო ბრონი, რომელიც დღეს სამი? ვა, ეს არ ვიცოდი ნამდვილად. აბა, წავედით. წავედით, ესე იგი მეგობრებო, რაღაცა ჰედსეტი გავისწორე. მოსმენი თუ რა რაც ქვია. ოპა, ნელა წავიდეთ. ეს აი ეს რკინა მაინც ჩემი ას მოდი აქა ბიჭო. თუ არ მოდიხარ და არც მანაღლებს. წავიდეთ მეგობრებო, არანაირი პრობლემა არ გვაქვს. წავიდეთ და ესე იგი, ვიშოვოთ ჯერჯერობით არ გვინდა, შოვნა არ გვინდა ნამდვილად. ოპა, ერთი. ოპა, მოდი შენ. ოპა, მოვარტყი. მოვარტყა ძმაო, მიდი, აუ იმას ცეცხლი აქვს. კარგი, მე მანამდე წავალ. თუ ჩემიანი წიზლებზე ბაზაზე მიდის ჩემიანი. მაგრამ მე სხვა ბაზასთან წავალ, იმედია გაუტეხს, იმედია ეს მარტო იმედებია. მე წავალ მანამდე ყვითლების ბაზაზე. აი ეს ბიჭი, რომელსაც ჩემიანი ებრძოლებოდა ცეცხლოვანი ისრით ყვითელი იყო, ყვითელი გუნდის მოთამაშე. წავიდეთ დავამტვრიოთ ლოგინი და გამოვიქცეთ უცებ. უცებ. იმედია არავინ არაა ბაზაზე და არავინ არაა მგონი ჩემი აზრით, არ ვიცი ნამდვილად. მგონი ზევითო კიდე. What? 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 დამტროლეს? ჰაუ, ლოლ, დამტროლეს. დაიცადეთ, იმედია მოდის, აუ არ მოდის ჩემი. არა უშავს ეს არანაირი პრობლემა არა, ბოდიში ეს ჩემი რო ვთქვი. ლურჯი არის პირდაპირ ესე იგი. როგორც ხვდები. ობა, მოდი, მოდის. Sorry, you gonna money, you wanna try to be funny. ოპა, გადავარდი, გეხვეწები, please. არა. კარგი, არანაირი პრობლემა არ არის, წავიდეთ. იგი მიდის წითლების ბაზაზე, მაინც წითლებს გატეხილი აქვთ ლოგინი. ოპა, კიდე კი არ ჩავარდით რა, რატომღაც მიჭიდებს და ესეც სასწაულია რომ არ ჩავარდით, წავიდეთ, ესე იგი ის არის მგონი ლურჯების ბაზა. ბარემ თუ გაუნადგურებს, რა თქმა უნდა, ავიღოთ ესენი. იმედია მოვიგებთ ამ ხელს, მწვანეები ცოტა ჯანზე ვართ. ჯანზე ვართ, ჩვენ ვარ ჯანზე, ნა ნა ნა. ბაბა, sorry. აუ, მართლა sorry, ჩემ თავზე sorry. ის ყვითელი გუნდის მოთამაშე მგონი აქით მოვა. ამიტომ უნდა ვიყოთ ყურადღებით, აბსოლუტურად ჩემიანია. დავნახოთ, ის გადმოდის, გადმოვიდა, მეგობარო, დამეხმარე. არა, გთხოვ, please. Yes, გადავრჩით. აბა, გავიქცეთ. დამეხმარე, მოგვსდევენ. ძმაო, შენიანი ვარ. ეს ვერაა თავის მოტორს. წავიდეთ, ესე იგი, ერთ რამოდენიმე ოქროს ვაშლი ვიყიდოთ. ეს ჩემი ძველი ბრონი. ჯერჯერობით საუკეთესო ბრონი საუკეთესოა? სამზე. კაი ჯანდაბა, ეს ვიყიდოთ. მაინც ძლიერია. და ესე იგი თითქმის ვაიმე ბოდიში რა ვქენი. და აქ ყველა ძლიერი არის შარვალი, მგონი შარვალის დახმარებით ბოლომდე გვექნება ბრონის შესაძლებლობა. არა, ფეხსაცმელი, ბიჭ, კაი რა. ოპა, გადავაგდოთ, ეს არ გვჭირდება. აუ, ვიყიდოთ ოქროს ხმალი ძვირი ღირს, აა, ნამდვილი ძვირი ღირს. კარგით, მაშინ ეს რა ღირს? დარტყმად ცეცხლი ერთი. აუ, ცოტა ოდენი რკინა მინდა. ცოტა ოდენი რა მჭირდება რკინა საკმაოდ თანაც. აუ, ჩემიანმა უკვე ახიკა რკინები. აა, არა ვხიკე, მშვენიერი რამოდენიმე რკინა გვაქვს. წავიდეთ, გავყიდოთ, რამდენი რკინა გვინდა? სამი რკინა გვინდა ზუსტად. ხო? თუ არ ვცდები. აუ, არა, არა, მშვენიერია. მით უკეთესი. ეს ესე მეგობრებო, ცოტა ოდენ რკინა კიდე დაგვჭირდება. 14 რკინა გვინდა, თუ არ ვცდები, არ მახსოვს ნამდვილად. ავხიკოთ, წავიდეთ, ვნახოთ. რამდენი? 10 ცალი, აბა ვნახოთ. მაინც თუ რამეა იქ, მერე ავიღოთ მაინც რკინები, სანამ ჩვენ ვნახავთ იქ დაყრილი იქნება რკინები. იმედია მოვიგებთ. ნაწილობრივ ჯერ მაქვს შერჩენილი ეგინი. ოპა, ესე, არა, ნამდვილად 14 უნდა მახსოვს. მაგრამ ბრონზებითაც იყიდება, მახსოვს. ბრონზებით რკინას გვჭირდა, რკინით ვიყიდით იმას. ოქროს და ოქროთი ვიყიდით მშვილდს. გადავაწყვე. ესე იგი, კიდე მჭირდება, აუ არა, არ ყოფნის, სორი. ესე იგი, მაქვს სამი მჭირდება ზუსტად და ჩემი არ მგონი ხი ყავს უკვე. არა, ხი ყავს, რაც მშვენიერია. ჩავიდოთ, ჩამოვიდოთ, ბრონზა. ჩვენ აღარ დაგვჭირდება, ამიტომ ეს აქ ჩამოვადოთ, ეს აქ ჩამოვადოთ. წავიდეთ ვიყიდოთ ცეცხლიზე მოჯადოებული მშვილდი. და უფრო ძლიერები ვიქნებით. ჩემი ან მაგრათა და არც ის საჭირო ნივთები. შევედი. გავყიდე, გამოვედი, ესეც ასე მეგობრებო. ჩემი ცეცხლზე მოჯადოებული ეს არის. ჩამოვიდოთ, მაგრამ ეს ჩემიანებს ჩავაგდოთ, ეს მშვილდი. არა, ეს არ თვითონ იყიდო? მე. არა მაქვს დრო ჩემიანებს ვიყიდო რაღაც დასაცმელები. იქ მოკვდა ლურჯი, რომ ახლა ლურჯი არ იქნება ძლიერი, ამიტომ მე და ჩემიანები წავალთ და ვაიმე, რატო გადავაკეთე, რატო გადავაკეთე, რა სულიერებად მოვიქიცი? რატო პირველ რიგში უნდა მეჭირა და ქ-ს დავაჭირ შემთხვევით Q-ს უფრო სწორად. ესე იგი, გაძლიერებულ ხმალი კი? არა, გაძლიერებულ ნამდვილად არაა, მაგრამ ვიყიდე ხმალი ეს ვისი? აი ეს ჩვენია, იქიდან, აი იქიდაც მოდის მისი კავშირი. მისი კავშირი, მაშა კავშირი. აპა, ვიღაცა მოდის, ვიღაცა მოექანება ჩვენსკენ, მაგრამ ის ჩავაგდე? ჩავაგდე? არა. ჩემიანმა ჩააგდო. არა, ის ყვითელი იყო. всё, ყვითლები გამოვანადგურეთ. ეს ლურჯებია, წავიდეთ მოკლედ. მეტი ლოგიც დაუკრევ, ჩუმად შევიპაროთ, გავიქცე. მეგობრებო, წავიდეთ ფრთხილად. იმედია ძლიერი აბჯარია რაც ვია ამ ლურჯს მოთამაშეს. ოპა, შევედით, გავუტეხეთ. ოპა, ლურჯებსაც დავუმტვრიეთ ლოგინი. იეს! ამ ხელში მგონი მოვიგეთ. ოპა, ძმაო, შენიანი ვარ. იმედია არ მოკლავენ. მოიცა, ლურჯი ახლა ლურჯი უნდა ვიპოვო, მთავარია ლურჯი ვიპოვო. ოპა, აი აქ არის მეგობრებო. ლურჯი ვიპოვე მეგობრებო. იგი I found, okay, goodbye. ერთი ხო დარეგე. ესე იგი მოვიგეთ მეგობრებო ეს ხელი. ჩვენ მოვიგეთ მეგობრებო, რაც მშვენიერია. აუ, როგორ მიხარია ჯერ არ მომიგია. თუ არ მოვიგეთ. არა, მგონი რომელი რაღაც მოთამაშე დარჩა. წავიდეთ, მეგობრებო, ისე მოგებული გვაქვს ეს ხელი მაინც. ეს რა, არა ეს ისა შოფის თუ გამყიდველი, ხო, აი გამყიდველია. წავიდეთ, ესე იგი, დარჩა, აუ, კიდე ერთი ის დარჩა? ოკეი. ვიღაცა, აი იქიდან ესვრის, ლურჯი იქიდან ესვრის, აი დავინახე, მეგობრებო. ცოცხალი თავით არ მაინც მოკლა იმ ცეცხალს. Goodbye, goodbye, როცა ხვალ დარეგე. მაინც მოვკალი. ნახვამდის. მეგობრებო, ჩვენ ეს ხელი მოვიგეთ. რაც ძალიან მაგარია. იეს, ბედვარს პირველად მოვიგე. იეს, მეგობრებო, ეს უნდა აღვნიშნოთ. მე დღეს ამით დაგემშვიდობებით მეგობრებო. თუ მოგიწმევთ, რა თქმა უნდა, ლაიქი და გამოიწერეთ არხი. შევხვდებით მომავალ ვიდეოში. იმედია კიდე ბედვარს იქნება და გავიმარჯვებთ მეგობრებო. როგორ მიხარია. იეს. ჩემ მოკლედ შენ ხო გიხარია? ჩემ გვერდზე რო ზის. აი ესა. და აბა მე დღეს ამით დაგემშვიდობებით, ძალიან მიხარია, გახარებული ვარ. ნახვამდის მეგობრებო. თქვენ იყავით არხზე ფსიქოპატა გეიმერი და უყურებდით ფსიქოპატა გეიმერის ვიდეოს და ნახვამდის მეგობრებო, მე დღეს ამით დაგემშვიდობებით. მომავალ შეხვედრამდე მეგობრებო.